რამდენად მიზანშეწონილად მიგაჩნიათ ხელისუფლების მხრიდან 29 მილიონის გადახდა უცხოელი მომღერლების ჩამოყვანაში? უაზრობაა. რატომ? იმიტომ რომ ხალხი ძალიან გაჭირვებული. მე მიმაჩნია მიზანშეწონილად. რატომ? იმიტომ რომ საქართველოში უნდა ჩამოვიდნენ და ხალხმა უნდა ნახოს, გაერთოს. რა ვიცი, ალბათ მიზანშეწონილია. უცნაური კითხვა კი არის. რა გითხრა, ვიცი, გართობა საჭიროა, რა თქმა უნდა, მაგრამ როცა ცოტა უკეთესად რო იყოს მდგომარეობა, უფრო კარგი იქნება. არაფერს ვერ გეტყვი მაგას. არა, ნუ რა ვიცი ახლა ცუდი არ არის, მაგრამ თუ აქვს ქვეყანას ამის საშუალება, რას ემსახურება? What for? ინგლისელები რო ამბობენ. ნამდვილად მე არა ვარ თანახმა, რომ საქართველოშიაო სადღაც წავიკითხე, მაგრამ რო გახლიჩეს ეს სიტყვა საქართველოს შია. ესე იგი, მე მივხვდი მაშინვე, რომ ეს ძალიან დიდი საკითხია. ამდენი უმუშევრობა, ამდენი სიღარიბე, ამდენი აი სოფლებში ხალხი როგორ არის დაბეჩავებული. ვფიქრობ, საინტერესო მომღერალია და შესაძლებელია რომ რაღაც გარკვეული პროცენტული მაჩვენებელი ამოიღონ კიდეც ამ თანხის. მაგრამ რა ვიცი. ჯობია ეს თანხა სხვა და უფრო საკეთილდოდ მოხმარდეს საზოგადოებას. რა გითხრათ, მე მგონი ამ შემთხვევაში, რა ვიცი. არ მიმაჩნია მიზანი. რატომ? იმიტომ რომ ძალიან ბევრი პრობლემებია ქვეყანას და იმის გამო. არ არის პრობლემას ვერ ვხედავ როგორც ასეთ. შუალოდ ამ საკითხს. ნუ არის პრობლემური საკითხები, მაგრამ ნუ რა მოხდა? რა არის ამაში საოცრება? ანუ მომხრე ხართ, ხო? ნუ როგორ გითხრათ, მომხრე ახლა ვთქვათ ისე არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თუ გადავხედავთ ახლა ძველ განვლილ პერიოდს, საკმაოდ დიდი თანხებზე იყო, უფრო დიდ თანხებზე იყო საუბარი და ყოველ შემთხვევაში ეს რაღაც ისეთ კულტურული ღონისძიებაა და რა არის ამაში საპრობლემო, არ ვიცი, ვერ ვხედავ. მშვენიერია. აქვთ საშუალება ალბათ, ხო, რომ გადაიხადონ ხალხი რო გაართონ. რავი.